მინდა რა არ მინდა გადიმა. უკრაინაში მიმდინარე დღევანდელი მოვლენები არის საკმაოდ აქტუალური თემა და უკრაინელი ხალხი დღეს საჭიროებს ჩვენი მხრიდან თანადგომას და დღეს ბათუმში ქართველი ხალხი საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ნამდვილად თვლის, რომ უკრაინელი ხალხი დღეს საჭიროებს თანადგომას, შევიკრიბეთ იმისათვის, რომ გამოვუცხადოთ ეს თანადგომა მათ და მათ უნდა იგრძნონ, რომ დღეს არა მარტო ქართული საზოგადოება, არამედ მთელი მსოფლიო და მთელი მსოფლიოს საზოგადოება უკრაინელი ხალხის გვერდით არის, უკრაინელი მოქალაქეების გვერდით არიან. ჩემ შემთხვევაში ეს არის სოლიდარობის გამოხატვა და ალბათ რაღაც პასუხისმგებლობის, იმიტომ რომ ესეთი რაღაცეები შეიძლება ჩვენს ქვეყანაში განმეორდეს, სხვა ქვეყანაში განმეორდეს, თუ ეს ერთხელ და სამუდამოდ უბრალოდ არ დავაფიქსირებთ ჩვენ აზრს, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ ესე ძალადობრივი მეთოდებების, როდესაც ასე ვთქვათ, ხალხის მიერ არჩეული მთავრობა მერე ხალხსვე უპირისპირდება. შეიძლება ამის გადაწყვეტა მართლა მაგიდასთან დიალოგის გზით და ზედმეტი, ასე ვთქვათ, ხელკეტების და სხვადასხვა იარაღების გამოყენების გარეშეც.